სახელმწიფოების საპატივცემულო საზოგადოება თქვენ გესმოდათ ახლა ჯან სოკაჰიძის ხმა სრულდება მისი სახელობის მეორე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი დღეს და ხვალ გამართება კონცერტები რომელიც მიეძღვნება ჯან სოკაჰიძის სასიმღერო შემოქმედებას დღევანდელ კონცერტში მონაწილეობს თბილისის სიმფონიური ორკესტრი ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ანსამბლი რუსთავი და ნელ-ნელა მე რაღაცა პატარა დეტალებს მოგიყვებით ხოლმე ჯან სოკაჰიძის ცხოვრებიდან და შემოქმედებიდან რასთანაც პრინციპში ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებს სიახლოვე და მონატრება და ასე შემდეგ ეხლა დავიწყოთ კონცერტი ეხლა ჩვენ დავიწყებთ 50-იანი წლებიდან, როდესაც პირველ მიღწევად შეიძლება ჩაითვალოს ანსამბლ შვიდკაცას შექმნა. ეს იყვნენ სულ 20-22 წლის ბიჭები, მათგან თითქმის არავინ არ იყო პროფესიონალი მუსიკოსი და თავისი ნიჭიერებით და ამ ახალგაზრდული ჟინით მოახერხეს ის, რომ მსოფლიო ახალგაზრდულ ფესტივალზე ოქროს მედლები არ დაუთმეს არავის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უმდოდათ რაღაცა სხვადასხვა გზებით, რომ მათ წინ სხვები დაეყენებინათ, იმიტომ რომ ეს ფესტივალი ტარდებოდა მოსკოვში იმ წელს. მაგრამ არავის შანსი არ დაუტოვეს და ეს ოქროს მედლები წამოიღეს. სამწუხაროდ დღეს შვიდკაცადან არავინ აღარ არის, როგორ მოგახსენეთ, მაგრამ დარჩა მათი შემოქმედება და მე მინდა გაგაცნოთ ორი სიმღერა. 57 წელსში 1957 წელსში შვიდკაცას ნამღერი ორი სიმღერა. ერთი გახლავთ ჯან სოკაჰიძის მუსიკა, ხოლო მეორე სადღაც გამოქეკა იმერეთში სახუმარო სიმღერა, რომელსაც თვითონ გაუკეთა არანჟირება და ეს ორი სიმღერა მინდა შემოგთავაზოთ ანსამბლ რუსთავის შესრულებით. ხენად კოკო ვარცას ეშხით გული გაუღია დილდილადელა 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 ხარდი ვიცვალე მრებალახსა ბიბინებსი სუნდა დაეპინო იმ ყვავილებს პიანდაზა თითქოს უნდა დაეპინო იმ ყვავილებს პიანდაზა დილდილადელა დილდილადელა ქრისტოტებზე ჩიტუნები თხიალებენ სრიალებენ იშენებენ მაღალაბუდეს გახარიან და გალობენ ჯიკ ჯიკ ჯიკებენ გუ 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 გუ
ისკენებენ მაღლაბუდეს დახარიან დაგალობენ დილდილადელა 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 სიყვარული არ იქნება ძალა და როგორც მოვა ისე ძავა ძავა თავის თავა და ძავა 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 თავის თავა და უმედურმა ჩემაღმა საღამომდის ხანა ფოცხა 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 საღამომდის ხანა ფოცხა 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 საღამომდის ხანა ფოცხა სამამოზერო მოვიდა ერთი ორი ზის მაკოცა კოსკა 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 ერთი ორი ზის მაკოცა კოსკა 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 ერთი ორი ზის მაკოცა საბრალოა ყველა ხმარი მიჩვენე თულა და ცახა და მე სიცილი დავდები მეცინება ხა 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 მე სიცილი დავდები მეცინება ხა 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 мама ჩემი განათლებით გახდა საგუნდო დირიჟორი. შემდეგ დაამთავრა სიმფონიური დირიჟორობის ასპირანტურა. მაგრამ მუსიკას წერდა 50-იან წლებიდან, კიდევ უფრო ადრე 51-52 წლიდან შემონახულია მისი რაღაც პირველი ცდები ამ თვალსაზრისით. მაგრამ ცხოვრების ბოლომდე თავისთავად კომპოზიტორად ართულიდა. არც კომპოზიტორთა კავშირის წევრი არ იყო და საერთოდ ამბობდა რომ კომპოზიტორი არისო ვაგნერიო და ჩვენ რასაც ვაკეთებთ რომ სიმღერას წერებთო და ასე შემდეგ ხო ჩვენი სიამოვნებისთვის და ხანდახან ზოგიერთი სიმღერა საქართველოში რჩება ხალხში და გადადის თაობიდან თაობაში. აი ესე გამოვიდა რომ მისი ძალიან ბევრი სიმღერა დარჩა და ძალიან ხშირად ზოგს გონია რომ ეს ხალხური სიმღერაა, ზოგმა იცის რომ ეს მისი შექმნილია და მე მინდა წარმოგიდგინოთ ეს სიმღერები, ზოგიერთი რა საკვირველია, ესა დაახლოებით 100-ზე მეტი სიმღერა აქვს შექმნილი. სპეციალურად ესე არ დამჯდარა და სიმღერა არ დაუწერია არასდროს. ყოველთვის იყო რაღაცა საჭიროება მისი. ან სპექტაკლს აფორმებდა თეატრში, ან კინოფილმისთვის წერდა მუსიკას და აი ძირითადად ამ ფორმით ხდებოდა ნაწარმოებების შექმნა. ის სიმღერა, რომელსაც ახლა ჩვენ შევასრულებთ, ეს გახლავთ სიმღერა კინოფილმიდან მოიტაცეს თამარ ქალი, რომლის რეჟისორიც გახლავთ ქალბატონი ლეილა გორდელაძე. Субтитры создавал DimaTorzok
ახლა შესრულდება ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი სიმღერა, რომელსაც ჰქვია ურმული. ეს გახლავთ თემურ ფალავანდიშვილის ფილმიდან „ჭიდაობას რა უნდა“ და შეასრულებს მას დათო გველესიანი.
მოვიწევს სცენაზე განსოხახიძის ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ მომღერალს, რომელმაც მასთან სიმღერა დაიწყო დაახლოებით 16 წლის ასაკში. ეს გახლავთ ეკა მამალაძე. უმეტესი დუეტები, რაც კი აქ ჩანსოხახიძეს დაწერილი, არის სულ მისი და ეკას ჩაწერილი და ამ სახით შემორჩა დღეს აუდიო ჩანაწერების სახით. ეხლა შემოგთავაზებთ ორ სიმღერას ბატონი ოთარ კობერიძის ფილმიდან ეძებე მოკავშირე. Thank you.
Ledrua modine bua Kvedrula modine bua Sheni kvedrula modides Tuaritsalo spiria მოაღეთ ფანჯრები, ეს გახლავთ ბატონი დევი აბაშიძის ფილმი, მუსიკალური ფილმი, ეგრეთ წოდებული, სადაც ბევრი მუსიკაა და ძალიან დიდი მადლობა მას, იმიტომ რომ დააწერინა რამოდენიმე არაჩვეულებრივი სიმღერა, რომლებიც დარჩენდა დღეს ხალხი იმას ღირს უკვე როგორც ხალხურს. დროსწრაფად გადის ჩემი მზე ჩადის დღეს ვიცი უკვე სხვისი ჯერია და მაინც მინდა ვიმღერო ისე ჩემს ბავშვობაში რაც მიმღერია როკნა რომ ჩემს ეძლევა უტოპია ჯერს იბერე მანე ჯვარი მაწერია ეს შემზე გულში რაც მიგობია თმაში ჯავარა შემომერია ეს შემზე გულში რაც მიგობია თმაში ჯავარა შემომერია გულში რაც მიმოვია თმაში ჯავრად შემოვენია რაც გულში მქონდა იმას მღეროდი და მაინც ვრჩები მოშურონებს ნუ თუ ამ ფეხას მისთვის გელოდი რომ გაგაგონო სიმღერა გელის როკნა რომ ჩემზე დაუთოვია ჯერს იბერებოდე ჯვარი მომწერია ეს შენზე გულ
გულში რაც მიგობია თამაში ჯამარად შემომერია ეს შენზე გულში რაც მიგობია თამაში ჯამარად შემომერია შენა ზგულში რაც მიგლოვია თმაში ჯანა შემოვე შემდეგი სიმღერა, რომელიც ახლა შესრულდება, ამ სიმღერას რაღაც საინტერესო ბედი აქვს. ეს სიმღერა გახლავთ დაწერილი ელდარ შენგელაიას ფილმისთვის შერეკილები. როდესაც ბატონმა ელდარმა მოისმინა ეს სიმღერა, თქვა, რომ არაჩვეულებრივი სიმღერაა, მაგრამ ის იღებს სულ სხვა ფილმს, რომელშიც ეს სიმღერა არ გამოადგება. ამიტომ დარჩა ეს სიმღერა ესე უპატრონოდ და შემდეგ ესე იპოვა თავისი ადგილი ესტრადაზე. საერთოდ ორი სიტყვა მინდა ვთქვა მამას და ბატონი პეტრე გრუზინსკის თანამშრომლობაზე. Ну, გადაჭრით შემიძლია ვთქვა, რომ 98% მის სიმღერების ტექსტები არის ბატონი პეტრეს მიერ დაწერილი. მე მახსოვს ბავშვობაში ეს როგორ ხდებოდა ჩვენთან სახლში, ბატონი პეტრე მოვიდოდა და უჯდებოდა გვერდზე, მოისმენდა სიმღერას, დახუჭავდა თვალებს, მე რაღაცას თავისთვის ჩაიწერდა, ეგრეთ წოდებულ ბალვანკას, მარცვლებს. მეორე დღეს მოდიოდა არაჩვეულებრივი ლექსი და თქვენ ყველა მიცით, როგორი პოეტი იყო ბატონი პეტრე, სულ არ ჭირდება მუსიკა მის ლექსებს, ესეთი პოეზია აქვს მას, მაგრამ როდესაც ამას კიდე მუსიკა ეხმარება, ეს სრულიად ღვთაებრივი ხდება. ასე რომ, ნათელში ამყოფოს ბატონი პეტრე და მათი თანამშრომლობა. მაღლაცაში აფრინალები რირავო ვერა გადმოვხედავ ქრეღანას ოვრანინა ზეთყრუბლებზე წამოწრები თავადავო ერირავო მოგძახებ აბადა ვარა მოდის ანახავადა ლიგავო Thank you.
თუ კი მანდროვე მაგრამ გული დამწარი შენთანა ვთოვე საში აღმერებს ჩვენს სული მომავალი ვენირაო ვერა ჩვენს ხელში დაიხარჯოს ლევანდელი მოსავალი გიორგი ალექსანდრია ისევ ამ ფილმიდან გამოაღეთ ფანჯრები შენი ადმის ლოხებით მოიტანს შენს მეყვავილებს და შენს ურნელებას მოვა მაისი შენ კი აღარ და მელოდები და მე არ ვიცი რამე შეგელება მაისი შენაკი აღარ და მელოდები და მე არ ვიცი რამე შეგელება
ეს გაზაფხული ვერ მიშველის ვეღარ გამომწვლის უშენოდ ჩემთვის მაისიც კი ვერ იმაისებს დავარდობის თვეს ლხინის ნაცვლად ამ გულს გამოცლილს შენზე უძირო სევდით ამიფსებს დავარდობის თვეს ლხინის ნაცვლად ამ გულს გამოცლილს შენზე უძირო სევდით ამიფსებს ჩემს მაკაც ლუკმა უჭირდეს მაშინ მე წაღონა მწამიოს ის თხილის გული რად მინდა თუ ცხრა ჯერ ცხრა არ გაიღო რომ იცი სხვა საცვარ გუნე ის ლუკმა უფრო თკბილია მე რომ დენგროსაც ვიშოვილდეში ძმა კაც ცილია დეკანა ჩალა და რავი სიცოცხლე ძალა და რავის მიქონდეს ქვეყნის სიმდიდრე ერთ ლამაზ ხალადარავი ქვეყანა ჩალადარავი სიცოცხლე ძალადარავი მიქონდეს ქვეყნის სიმდიდრე ერთ ლამაზ ხალადარავი რასაც ვიშოვნი და ხარჯავ ცხოვრებას გემოს გავუგე სამის მაგი ბრად გულის ტოლს გოდრით მიხაქებს წამუღე შენ რომ აგროვე ბრად გინდა გაბარმავებს ოქროს კრიალი გიჯობს კეიფში გალიო ცხოვრება ოხრდიალი ქვეყანა ჩალა და რავი სიცოცხლე ძალა და რავი მიქონდეს ქვეყნის სიმდიდრე ერთ ლამაზ ხალადარავი ქვეყანა ჩალა და რავი სიცოცხლე ძალა და რავი მიქონდეს ქვეყნის სიმდიდრე ერთ ლამაზ ხალადარავი ერთ ლამაზ ხალადარავი ერთ ლამაზ ხალადარავი ბინჯარაძე და რუსთავი.
მალავა უნდა ოთქმულა სიმარულს მალავა უნდა ოთქმულა სათქმელი ჩემი გულში მაქვს გულად სიმღერა სპეციალურად ეკასთვის არის დაწერილი და რასაკვირველია მისი პირველი შემსრულებელიც ის არის და ჩემთანაც კი მღერის. ეს სიმღერაც დაწერილი არის ტელეფილმისთვის აჭარის ტელევიზიის შეკვეთით. მას ქვია სიმღერა ბათუმზე და ჩვენ ახლა მას შეგისრულებთ ასაბ რუსთავთან და ეკასთან ერთად. მინოზების ბილიკები ზღვისკენ გამადევარო ცისფერო და ვარდისფერო ჩემო ოქროს მდევანო ციტკართულო მზითკართულო ხმით და სისხლით ქართულო უძველესო უახლესო უმაღლესო ბატუმო ციტკართულო ხმით და სისხლით ქართულო Oh,
რამდენჯერ დაგაობლებ საწაგართვეს მზიანი მოგაშორეს დედის კალთას ღამით სამასლიანი აწვერ არის შემოგაბედოს აწვერ არის ბაბძავოს სხვა ქვეყნის ზედო ფადო ნაბობედო ბაბძავო Dispero da vara dispero va tu ma Cemo პატარა სურპრიზი გვაქვს ჩვენ. ეხლა სცენაზე მინდა მოვიწვიოთ ჯანსუღ კახიძის შვილიშვილი, ნატო კახიძე. ჩვენ შევასრულებთ ასე ვთქვათ პატარა პოპურის ნანა ჯანელიძის ფილმიდან იავნანა.
ცხოვრება სიხარულით სავსეა დარდიმანდი კაცის წესიასეა ისი ცხელა უძილობა თარსია რომით გრიოთ გივნით სავსეა გემოვიცი დღეღამეში გაფცვალე თელი რუმბი გურძნის ხენი გაცვალე Veras gerci me che i prima sale che muovici dramsi cazzuale Ti ha tarutata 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 ti ando per diarlo che muovici dramsi cazzuale Poguare har petere gana swisi kha Esa zantrobi pesh khashobi rsiha Ziamo a kwetnat khanzars da ates miarda tsati manaira davana ate Thank you.
აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ, ჩემ მომზე რომ ზევარ ზევარ. მოედი და ჩემზე წუწავ, ბებერთელა დედამიწამ, თვალი დაჭრინა. რა კარგია ეს ქვეყანა, რა კარგია ეს ქვეყანა. ხამეწავა დილა მოდის, ბაცაცინა თესლს ჩაბაგდე, აბანახი რა მოდის. გარეთ მე ვარ, შინაც მე ვარ, იმიტომ რომ ზევარ ზევარ. ამოვალ და ლურჯი ციდან თვალს ჩაუტრა ვისაც მინდა, თვალს ჩაუტრა ვისაც მინდა. ზღაპარიხო, ქვეყნად საქმე აღარიხო, ჩვენი პენტრე ძილითადა, უსაქმობით მომკვდარიხო, უსაქმობით მომკვდარიხო. გედი ჯინჯარაძე. Na na na.
Shen da gezep dilatu binedia Ama da var gulshi tetskhli minutia Ekimo bas tu gamitse babadnia Dal mososhe misoplis natnia Chem sezoshi aia de madmiye Dai votsoshemi soplis natmiye Chem spadreptan vigigino razgishli Sakto, shes nakhvasnu gamishli. Silamaze tskeri drodi gatsvleba. Dardinu gak samogiara damtsveba. Silamaze tskeri drodi gatsvleba. Ara de no passa voglia Cinse zo shiga ia de madria Dai o so se mi so prisna Ramazukhebs unda mikhvde tavada Chemganavar asemdzimena vada Miekime modisana khavada Avantropiver morchevata Chem sezoshi aia de madmiya Dai votsos shemi soplis natmiya Chem slobin shir chemi genetat Rasmini repomonetat Rachan gam chadea vada Mashmoli sarah
შენდაგეზე დილა თუ მინდია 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 ეხლა კი სიმღერა რომელიც შევიდა ელდარ შენგელაიას ფილმში შერეგილები და ფერწოთით გავალ და დავბრუნდებ.
ზმეცებ ვერ გავიგე ნეტავრალიბო როგორ მოხდა ჩვენი გზები ორა და გაიყო სვარა დამრჩა სევდის გარდა რაც მიყვარდა რაც კი მწამდა წარსულ მასთან წაიღო სვარა დამრჩა სევდის გარდა რაც მიყვარდა რაც კი მწამდა წარსულ მასთან წაიღო ჩემ თვის ის მარს გავდი ცხადა დახტე როცა შენზე ლოცვადი გცა გული თახედი ამას უთქვას არ მადროო იმედიც კი არ დადოვე არ ვიცი საითცა სუფას არამადროვე იმედიც კი არ დადოვე არ ვიცი საითცა ხედი
Thank you.